რამდენ სახელმწიფოს აქვს ატომური ბომბი? ეს სხვათაშორისო, რთული შეკითხვაა. დავიწყოთ ოფიციალურად ბირთული სახელმწიფოებით. 1970 წელს ძალაში შევიდა საერთაშორისო ხელშეკრულება ბირთული იარაღის გაუვრცელებლობის შესახებ. ეს კონვენცია ამბობს, ვისაც უკვე გაქვთ ატომური ბომბი, რა გაეწყობა და სხვებმა აღარ შექმნათო? მართლა, ზუსტად ეს წერია, ოღონ მაღალფარდოვანი სიტყვები და დაუსრულებელი წენადებებით, რომ ვიფიქროთ, რომ ძალიან ჭკვიანები არიან იურისტები და ნახე-ნახე რა მაგრა დაწერა. არო, ხო შეიძლება რომ დაწერო მარტივად. ამერიკის შეერთებულ შტატებს, ბრიტანეთს, საფრანგეთს, საბჭოთა კავშირს და ჩინეთს უკვე აქვთ ატომური. დანარჩენება აღარ შექმნათ. არა, ეს წერია 2226 სიტყვაში. 8 გვერდზე. მართლა, დავთვალეთ ჩვენ, არ დაგვეზარა. საერთაშორისო სამართლის სპეციალისტებს 2226 სიტყვა დასჭირდათ იმის სათქველად, რომ ხუთ სახელმწიფოს ჰქონდეს ატომური ბომბი და სხვებს არა. ანუ მე უკვირთ ყველას, რომ კიდია საერთაშორისო სამართალი. შეიძლება არც კიდია და ამდენს წაკითხვა ეზარებათ. რუსი ამდენს წაიკითხავს. უთხა ერა მოკლედ. ეს შენი მიწა, ის არა. რაც შენია, იქ არ შე ფუ. დონტ. მოკლედ. ამ ხელშეკრულების მიზანი იყო ბევრის ხელში არ აღმოჩენილიყო ატომური იარაღი და ვისაც უკვე ქონდა ჯანდაბას რას უზა. თითქმის ყველა სახელმწიფო შეუერთდა ამ შეთანხმებას. არ შეუერთდნენ ინდოეთი და პაკისტანი და მალე გააკეთეს ატომური ბომბები ორივემ. ჩრდილოეთ კორეა იყო, გავიდა და გააკეთა ჩრდილოეთ კორეამაც ატომური ბომბი. ისრაელი არც იმას ამბობს, მაქვსო, არც იმას ამბობს, არ მაქვსო. იმედია არავინ შეეცდება გადამოწმებას. ისრაელს რო ეკითხებიან, გააქვს ატომური ბომბი? პასუხი არ დაახლოებით ესე. არ გეტყვით. საქართველო 1994 წელს შეუერთდით ბირთული იარაღის გაურცელებლობის შეთანხმებას და დავდეთ პირობა, რომ ატომურ ბომბს არ შევქმნით. 94-ში ჯერ არც კონსტიტუცია ჰქონდა, არც დენი. მარა, ნუ ავიღეთ ვალდებულება. ავიღეთ ვალდებულება, აი რომ შეგვეძლოს, არ გავაკეთებ ძმაო რა, ერთი. ჯამში 191 სახელმწიფო ამ ხელშეკრულების მხარე. მათ შორის არის ვატიკანიც. ანუ რომის პაპიც დებს პირობას, რომ ატომურ ბომბს არ გააკეთებს. ძალიან საცილო კი იქნებოდა ესე რომის პაპი ატომური ბომბებით, რავი. დარწმუნებული ვარ, რუსეთის პატრიარქს ექნება 1-2 ქობინი.